მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვეულებრივი პოკერის კარტი, რომელიც სხვადასხვაგვარად ძალიან მიყვარს. თავის ინფორმაციაც რომ აქვს და თან ტაროს ინფორმაციაც. ორმაგი ინფორმაცია აქვს. Და ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადად. Ai să concretulat arvisa ugre paraperze, spontanurat rașe githo bit samova, ai să kneba pasuhebi. Modit nahot, dar cit video spolom de ra informația, samova, dar rismi hedvit, itit ai arom momcems, mimartulebas, razidat visa ugro. S-a interesuat, hom, nahot, abam, ra informația i kneba es, dar raze momcems. Მინიშნებას რაზე უნდა გავამახვილო ყურადღება. თქვენთვის ინფორმაცია იშლება ტარო ყველაფერზე ზოგადად. Ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც საინტერესო თემა გაჟღერდეს. Ეხლა ამ საღამოს. Ნახოთ. Ერთი როგორ გხედავთ, აბა ნახოთ ერთი. Როგორ გხედავთ? Როგორ გხედავთ ეხლა? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ვერ გეტყვით და არ შეგპირდებით, რომ ეს ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან ბევრი, ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისედაც გაშხერდება, ვისედაც რეზონირდება. Ნახოთ, რა ჩანს აბა. Აი აქ ჩანს სიტუაცია, როცა ადამიანი აი ესეთნაირად იმყოფება ჰარმონიზირებულ სიტუაციაში, თუ როგორც პირად ურთიერთობას განვიხილავთ, ეს არის ჰარმონიული, ნუ სტაბილური ურთიერთობა. ცხრიანის კვერთხები ჩანს სიტუაცია, სადაც არის რაღაც ისეთი კითხვები, რომ ეხლა ვფიქრობთ, ან ვიქნებით ერთად, ან არა. უფრო კითხვის ნიშნებია, რომ ჯერ კითხვის ნიშნებია თქვენს გონებაში, თქვენს ტვინში, რომ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, თქვენთან იქნება თუ წავა. არ ხართ დარწმუნებული, რომ ერთად იქნებით ბოლომდე. აქ ჩანს შეყვარებული ქალბატონი. ნახეთ, შეყვარებული ქალბატონი. Მაგრამ ეს ქალბატონი, ნახეთ, ეს არის დაოჯახებული ქალი. დაოჯახებული ქალბატონია და ნახოთ ახლა აქ საუბარია ვიზე, მეუღლეზე თუ საყვარელ მამაკაცზე, ხო? აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი. Შევხედოთ. აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ერთი ჩავეკითხოთ. Რა მოდის? ორიანის კვერთხები. ორიანის ჯვარი, ორიანის კვერთხები. Ну, тарос михედით თუ გავშიფრავთ ამ ინფორმაციას, ეს არის პაჟის რაინდი. А კვერთხებთან ერთად, ხო? Ვერ გადაუწყვეტია მამაკაც, როგორ მოიქცეს. Ასე თუ ისე, დარჩეს თუ გავიდეს. Რაღაცა გეგმები აქვს, რაღაცა ინტერესი აქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Მაგრამ რაღაცები რო უშლის ხელს, რომ გადადგას ნაბიჯი. Რაღაცა უშლის ხელს, მისი წარსული აფორიაქებულია, ძალიან დაულაგებელი წარსული აქვს, იცით? წარსულისთვის ვერ მიუხედია და უკვე მომავალზე ფიქრობს. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ამიტომაც არის ეს ადამიანი დღესაც გაურკვევლობაში. Როგორ მოიქცეს? Რანაირად მოიქცეს? ნაბიჯი გადადგას თუ არა? Რა შეიძლება აი აქ ამ სიტუაციაში ცხრიანის კვერთხები? აქ ჩანს პიროვნება, რომელიც თავს იკავებს რაღაც დისტანციას ზრდის თქვენთან. Აბა შევხედოთ ერთი რა ხდება, რას ფიქრობს, რას გრძნობს. აქ ამოვიდა ორიანის ხმლები, ტაროს მიხედვით, ხოლო აქ ორი ყვავი, ხო? აა როცა პიროვნება თითქოს ძალით და თითქოს რაღაცნაირად შემოაგდებს ხოლმე რაღაცა ისეთ გამომწვევ რაღაც თემას, რომელიც გამოიწვევს უკმაყოფილებას. Კამათს, უთანხმოებას, რა აქვს ჩაფიქრებული ამ პიროვნებას?
Aba șerhetot, rac, șapic, rebulam, pironebas. Urtier tobazef sau grob. Isev daubrunde bi urtier tobas. Rac, șapic, rebulam, pironebas. Tkveni urtier toba, romelit daiți o siguarulit. Da, natural obrim echlat scrzeldeba, natma unda crznobebi, aris echlat scrznobebi, magram. Es pironeba titkos izulebulia, rahatsahtis izuleba, izulebuls rom, rom distanție daici rost kventan. Apoi am avut ce vredot, isef ai am temas, rom sadat sa gauk evan gomare obași, iar ucor moi exces, ai otrianis coavi. Otrianis coavi am ovida. Humor mala, ușim trovit espironeba, avadam opo bas. Rame problema humara, cusmas, jam telobis. Da ubraut arundaro es itodet quen. Da sair tot arugos tavis tavze, beuri la barake am pironebas, da sair tot arugos tavis iradis sagit rebis, salem iradis sagit rebis, tundat salem saware la damiantan, casa jaroveba, da ese tkma arugos. Savaraudot ak chans misi chota jamtelobis problema daba shevkhedot ai ak ekhla gadavidet tkventan sadat chans da ojakhebuli kalbaton savaraudot es khart tken vnakhot ramdinat bedneri khart tken tkens pirat sakitkhebshi kho ekhla tken ro bedneri iqot mashin ak ar iknebodit kho am pironebastan mesmes mis apa vnakhot khutianis jvari Hutianis kvertxebi amovida. Hutianis kvertxebi es aris konflikturi situatsia, magram ara iseti rom ai rogorc sokmari zogjer ragatseps esurian khom ertmanets chkhubis dros. Es ar aris iseti konflikti, magram aris khshiri utankhoeba. Gaugebroba. Ro ver ugebt ertmanets. Rotsa dgeba tsorebashi momenti, rotsa ai ragatsnet gauutskhoveba khteba ori adamianis. Ai tkventan aris es situatsia. Titkos dialogs itkhovs es urtiertoba, magram tkve ro guli ara gakt ro mastan dajdet da i dialogot datomitsit, imito ro tkven kalt saqvareli mamakatsi. Aba shevkhedot erti, ai ak tkvens ojakhshi ra khteba, rogor gamitardeba movlenebi. 10-anis kvertxebi amovida. Ojakhi sadats Didi zalis khmevaze dgas, ai es ojakhi, es urtiertoba. Didi zalis khmeva, aris tsremli, aris dardi. Da aris didi zalis khmeva, ro ragatsnairat shenarchundes da gakachos ai am urtiertoba. Vnakhot me mainteresebs erti, ai am saqvareli mamakatsis qopnam, ramdenat imokmeda tkvens ojakhur urtiertobaze shevkhedot aba da gadmovidet ak. Otrianis kvertxebi amovida. Tkven tsarmoidginet imokmeda, zalienats imokmeda. Otrianis kvertxebi taroshi es aris ojakhuri situatsia, romelsats ase vtkvat ragatsa bzari gauchendeba. Da dardi da tsremli moqveba. Rogor fikrobt es pironeba rom ariqos adgeboda tkveni urtiertoba? Aba shevekitkhot, rom ariqos es pironeba, ai saqvareli mamakatsi tkven tskhorebashi. Shevekitkhot taros, ramdenat ari perspektiva rom aghdges da dalagdes da mshvidoba damqardes tkvens ojakhshi, aba shevkhedot. Rom mshvidoba damqardes tkvens ojakhshi. 10-anis qvavi amovida. Ara, es pirikit upro daamdzimebs tkvens emotsiebs, tkvens darts. Es pironeba rom ariqos. Tkven ver gaazlebt ojakhshi. Ეს პიროვნება გაძლებინებთ იცით თქვენ, ეს პიროვნება გაძლევთ ხალის სტიმულს, რომ თქვენ დარჩეთ აი ამ თქვენს ოჯახში და აიტანოთ თქვენი მეუღლე. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოდის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ყოვლად დაუგეგმავად, არავითარი შეკითხვები არ დამიგეგმია, რაც მოდის ინფორმაცია იმას გაწვდით. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Vigațisus absurdi ikneba es informatsia, vigațisus zalian akhlobeli. Ekhla me mainteresebs. Ramdenat chans perspektiva, rom tken darchet tkens ojakhshi tkens meugles'tan, shevekitkhot. Ak chans samianis monetebi.
თქვენ გჭირდებათ ფინანსური მხარე და ფინანსური მხარე და ფინანსური მხარდაჭერა გაქვთ სწორედ ოჯახში. Ოჯახის გარდა, ოჯახის გარეშე თქვენ დასუსტებოდით ფინანსურად. Ახლა შევეკითხოთ მოდით, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ეს ურთიერთობა გაგრძელდეს საყვარელ მამაკაცთან. Akats chans rvianis monetebi. Rvianis monetebi. Ak aris sugori ragatsa itsit. Es aris mtsdeloba. Aktivoba rom gagrzeldes es urtiertoba. Tkvengan, upro metat tkvengan. Modit shevekitkhot aba tkveni grznobebi mis mimart. Tkveni grznobebi saqvareli mamakatsis mimart. Esegi tkven tskhovrebashi ori mamakatsia, erti tkveni meugle, meore megobari mamakatsi. Vnakhot megobari mamakatsi rogorc miuxti am informatsiidan aris autsilbeli tkventvis rom tkven aitanot ojakhshi qopna, ais tkven meugresan qopna. Imito rom ragatsnairat ai es abalansebs es megobari mamakatsi. Tkven sai am განწყობას და გამშვიდებთ. გამშვიდებთ. Აბა ნახოთ შევხედოთ ერთი თქვენი გრძნობა მეუღლის მიმართ. თქვენი გრძნობა მეუღლის მიმართ. აქ ჩანს შვიდიანის თასები, ჯერ ერთი ოცნებაში, ოცნებაც კი, ოცნებაში შეიძლება ადამიანმა იფიქროს ხოლმე რომ თქვენი ურთიერთობა გამოკეთდება, იმიტომ რომ აქ უმეტესი გულებისა არის თავქვე. Mă gândesc că tot am utriale bune, atât cum este sucula, dar dar ce nile ori gulim holot zahma. Raga e șuele pe hlad, când surtir tu bas miarbici, mă dit ce vhe tot aba, tkveni grțno ba, saquareli, ge megobari mama kaci smi mart, aba ce vhe tot. Tkveni grțno ba, da tkveni survili, mă gândesc că tot tkven stvalzin ce hab cards, das das, da tkven stvalzin vireb arcaneps, da tkven stvalzin vshiprav. Tkveni grznoba megobari mamakatsis mimart, randomnat mishnelovania es pirovneba tkventvis. Es pirovneba zalyan mishnelovania tkventvis, amovida rogorts paji, monetebis paji. Monetebis paji, ki batono, itsit ra minda kitkhrat kidev, tkventvis upro mishnelovania ai es paji, mamakatsi, vidre mamakatsistvis khart tken mishnelovani, ai am mamakatsistvis itsit. Tkventvis upro mishnelovania. Tkveni sulieri, ai dabalansebistvis, tkveni sulieri simshvidistvis. Tundas tkveni fizikuri, fizikurat ai dakmaqopilebistvis, ase vtkvat, imito ro akhalgazda khals jirdeba gverdit mamakatsi, kho? Es bunebrivia. Es ari bunebrivi. Modit shevkhedot eba, shevkhedot. Შევხედოთ რამდენად ჩანს ამ პიროვნებასთან ორმხრივი სიყვარული. ორმხრივი სიყვარული, დესტრუქციული ძალა ამოვიდა, თანაც გაორმაგებული, ამას შეხედეთ. ჯოკერი, დესტრუქციული ძალა. თქვენ ხართ შეპყრობილი აი ამ ადამიანის სიყვარულით. გიყვართ მის გარდა სხვა არავინ არ გინდათ. Და ამოტრიალებულია ეს ისე, მითუმეტეს. Როგორ ხედავს კარტი ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში, მაგალითად, რამდენიმე თვეში? Როგორ ხედავს? Ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. Როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში? Რამდენიმე თვეში? იცით რა არის? Აქ ამოვიდა ესეთი ინფორმაცია, რაღაც ავადმყოფობა იწევს წინა პლანზე. რაღაცა ავადმყოფობა, რაღაცა უძლურება. Ragatsashia sakme, vnakhot aba am mamakatsis jamrteloba mainteresebs, megobari mamakatsis jamrteloba. Megobari mamakatsis jamrteloba shevkhedot. Da amovida isevs. Isevs meoret amo gameorda igive pasukhi. Mengoni dainakhet khom, ai ak iqo 10-ianis qavi da isev amovida ak. Megobari mamakatsis jamrteloba. Ai, rahat să-i se amovi, da. Da. Ehla, harbiți, ucrașe, ghid, hodal, soam.
მომავალ წელს, აბა ვნახოთ, მომავალ წელს. Თუნდაც წელს წლის ბოლოს, როგორ ხედავთ ერთად. Ნახოთ, ან მომავალ წელს. Წლის ბოლოს ნახოთ, მოდით და მერე მომავალ წელს. Წლის ბოლოს, როგორ ხედავთ ერთად. Და თქვენი ერთად ყოფნა მოიაზრება როგორც ოცნება. Ოცნება. Ნახეთ, ეს სხვა არის ერთად ყოფნა. Ნახეთ, ათიანის გულები. Აი ეს რომ არ მოსულიყო, აი ეს. Ვიტყოდი რომ თქვენ იქნებით ერთად და თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება მიგეტოვებინათ კიდევაც მეუღლე. Აი ეს რომ ყოფილიყო და ამის ადგილზე სხვა რო ყოფილიყო. Მაგრამ ეს რომ მოვიდა, ეს უკვე ნიშნავს იმას რომ მხოლოდ ოცნებაში თუ შეიძლება იფიქროთ წლის ბოლოს მასთან ერთად ყოფნა. Ну რაღაც აი ესე ამოვიდა. Ოცნება. Რავიც, აი ესეთი ინფორმაცია შემოგარგებო, მე არაფერს არ ვალაგებ, რაც არის, ამას ვკითხულობ. Ვნახოთ, რამდენად შეიძლება ამ ურთიერთობის აღდგენა, გამოსწორება, მომავალ წელს ვნახოთ. Იქნებ რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს ამ ადამიანს, ვნახოთ, შევხედოთ. მომავალ წელს მისი ჯანმრთელობა მაინტერესებს. ოთხიანი თასები ამოვიდა. Აი მისი ჯანმრთელობა არ ვიცი, მაგრამ თქვენს ოჯახში ცოტა არ იყოს ეს მზარი იზრდება. თქვენს ოჯახში რთულდება სიტუაცია. ვერაფრით ვერ გავედი კარგ კეთილ პოზიტიურ ინფორმაციაზე. Მე არ მიყვარს ასეთი ინფორმაციის მოწოდება, იმიტომ რომ მე თან ვითვალისწინებ, რომ თქვენ ხართ ძალიან ბევრი მიყურებთ და ელოდებით რაღაც კარგ ინფორმაციას, ხო? როგორ ხედავთ თქვენ თქვენს პირად საკითხებს, თქვენს პირად საკითხებს როგორ ხედავს კარტი წლის ბოლოს? თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება ცხრიანი თასები ჩანს. თქვენ ჩახართ უფრო მატერიალურად კმაყოფილი, შეიძლება კარიერულად გიმართლებთ. უფრო კარიერულად გიმართლებთ რაღაცა საქმეში. მაგრამ პირად საკითხებში ცოტა შეიძლება უკვე ცოტა იყოს აღარ გეფიქრებათ იმდენად. იმდენად აღარ გეფიქრებათ. აი აქ თქვენ ამოხვედით როგორც მეუღლესთან განშორებული, განქორწინებული, ან და მეუღლესთან შორს რა, აი ისეთი ქალბატონი ამოვიდა აქ, რომელსაც ყავს მეუღლე, მაგრამ თან არ წყავს. არიან ერთად, მაგრამ არც არიან. აბა ვნახოთ თქვენი პირადი საკითხები. თქვენს გვერდით ამ გამოცდა მეუღლე, ნახეთ. მონეტების მეფე. მონეტების მეფე შეძლებული კაცია. თქვენი მეუღლე. თქვენი მეუღლე რომ არ ყავდეთ გვერდით, თქვენ გაგიჭირდებოდათ, იცით, ფინანსურად, მატერიალურად დასუსტდებოდით. ამიტომ გაუფრთხილდით ამ კაცს. დღევანდელ დროში ასეთ კაცს დაკარგავს ქალი. შევხედოთ თქვენს პირად საკითხებს, თქვენს მეგობარს, აბა თქვენ სასიყვარულო ურთიერთობას გადავხედოთ. თქვენ სასიყვარულო ურთიერთობას ცხრიანი სყვავი ჩანს სასიყვარულო ურთიერთობაში. ცხრიანი სყვავი ეს ნიშნავს რომ რაღაც გართულებულია სიტუაცია, გართულებულია ურთიერთობა, რასაც შემდეგ უფრო გამონათება მოყვება. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. რაღაცა პერიოდი აქვს გასავლელი თქვენს საყვარელ მამაკაც, თქვენს მეგობარ მამაკაც, რაღაცა ავადმყოფობის რაღაცა პერიოდი აქვს გასავლელი და ამას გადალახავს. გადალახავს მშვიდობიანად. და შევხედოთ აბა თქვენ ორივეს ერთად როგორ ხედავთ უკვე აი ამ პრობლემის გადალახვის შემდეგ. პრობლემის გადალახვის შემდეგ. მოკლედ აქ იმდენი ვინმეები გამოშდნენ, იმდენი ვინმე მთელი ისტორია დაიწერება, მთელი ცხოვრება. თქვენს გვერდით ვის ხედავთ აბა? თქვენს გვერდით ვინ ჩანს მომავალ წელს გარდა მეუღლისა? თქვენს გვერდით ეს მეუღლე აუცილებლად უნდა გყავდეთ და შეინარჩუნოთ მეუღლე. თქვენს გვერდით ვინ ჩანს მომავალ წელს? გინდათ რომ გავდეთ ვინმე, არ ვიცი. თქვენს გვერდით
შვიდიანის მონეტები ჩანს აქ. Იმედი გაქვთ რომ დაგიბრუნდებათ საყვარელი მამაკაცი. Კი ბატონო, ისევ თქვენ ამოხვედით როგორც მოსიყვარულე, სათნო, შარმიანი, მომხიბვლელი, ქარიზმატული ქალბატონი და ვნახოთ თქვენს გვერდით ვინ გამოჩნდება. Ისევ რაღაცა შეჩენილი გაქვთ, რაღაცა ფიქრები, რაღაცა სურვილები. Ai titkos რაღაცნაირად ადამიანი რომ არის ატეხილი რა, რომ ai unda მაინც ის, ვინც unda. Ai რაღაცა თქვენს მეგობარზე ვსაუბრობ. Ამოვიდა პიროვნება, ცოტა არ იყოს კაცრად. Ეს შეიძლება იყოს თქვენი მეუღლე, შეიძლება მივიდეს მის ყურამდე ეს ამბავი, რვიანის თასები ჩანს. Რვიანის თასები ეს არის ცოტა არ იყოს ურთიერთობის გაფუჭება და მინდა გითხრათ გაგაფრთხილოთ რომ მეუღლესთან ურთიერთობას გაუფრთხილდით. Თქვენ ესე იგი ნახოთ კიდე ვინ ჩანს. Რვიანის კვერთხები ჩანს. Რაღაცა შანსი გეძლევათ. Იცით რა არის? Აღარ ამოდის აქ. Აღარ ამოდის თქვენ ცხოვრებაში მეგობარი მამაკაციცით. მომავალში, ახლო მომავალში, აი მომავალ წელს აღარ ჩანს. Მეგობარი მამაკაცი აღარ ჩანს, უფრო ჩანს აი ეს პიროვნება, მეუღლე, მეუღლე ჩანს, რომელიც თითქოს უფრო ლაგდება სიტუაცია მეუღლესთან და მისი უფრო მატერიალური მხარე, ფინანსური მხარე იწევს წინა პლანზე. Და ამასთან დაკავშირებით თქვენ ხართ უფრო კმაყოფილი. Რა შეიძლება მეგობარ მამაკაც არ ჩანს მომავალ წელს? Ара, имас არ ვამბობ რომ თქვათ ჯანმრთელობის პრობლემა გაურთულდება და აღარ იქნება ცოცხალი, პირიქით, გამოჯანმრთელდა. გამოჯანმრთელდება, პრობლემას აღწევს თავს, მაგრამ როგორც ასეთი თქვენს გვერდით ეს პიროვნება აღარ ჩანს. Თქვენი მეუღლე ჩანს უფრო გამკაცრებული და თითქოს ვეღარ აძლევთ საკუთარ თავს უფლებას რომ თქვენ გააგრძელოთ ისე იმ რეჟიმში ცხოვრება როგორც იყავით ადრე. Ai ნახეთ, ისევ ამოგივიდათ ცოტა არ იყოს დარდი ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Რვიანის კვერთხები და შანსი არა გაქვთ, შანსი არა გაქვთ ღალატის. Თქვენ რჩებით მეუღლესთან შემოკარგო, მე მაგალითად პირიქით მინდა მოგილოცოთ, იმიტომ რომ შესანიშნავი მეუღლე ყავთ, როგორც მეუღლე ასეთი და თქვენ უნდა დაინახოთ მასში. Ძალიან ისეთი თვისებები აქვს მამაკაცური, რაც ბევრ კაცს არ აქვს. Და ამიტომ ეს უნდა დაინახოთ. Აი, მოდით ნახოთ, იცით რა მაინტერესებს. თქვენი საყვარელი მამაკაცი თუ თქვენი მეუღლე, რომელი ჯობს, რომელი უფრო მისაღებია თქვენთვის. Რომელი უფრო მისაღებია თქვენთვის, საყვარელი მამაკაცი თუ თქვენი მეუღლე, პირადად თქვენთვის, როგორც ქალისთვის. Შეხედოთ. აქეთკენ იყოს საყვარელი მამაკაცი. აქეთკენ იყოს თქვენი მეუღლე. ნახოთ, საყვარელი მამაკაცი და თქვენი მეუღლე. საყვარელი მამაკაცი ამოდის როგორც უპერსპექტივოდ საყვარლის სტატუსით და მეტი არაფერი. ის სხვას ვერაფერს ვერ გთავაზობთ. საყვარელია და მორჩა. გესმით? საყვარელია და მორჩა. Da, რაც შეეხება თქვენს მეუღლეს, მეუღლესთან უფრო მეტი პერსპექტივა გაქვთ. Კარგი ცხოვრების, მატერიალურად კარგი, ბედნიერი ცხოვრებისთვის მეუღლესთან უფრო გაქვთ პერსპექტივა. Ეს არის რვიანის კვერთხები. Შანსი, რომელიც ერთხელ ეძლევა ადამიანს. ერთხელ ვიბადებით, ერთხელ ბედნიერდებით და ერთხელ ვკვდებით, ხო? ერთხელ გვეძლევა ბედი. თქვენი ბედი, რომელიც თქვენს გვერდით არის, ვერაფასებთ. Ai მაგისი თქმა მინდა, ვერაფასებთ სათანადოდ. Გამოჩნდა ეს პიროვნება და გადაიხარეთ ამისკენ. Ეს რომ ამისკენ რომ გადაიხარეთ, უკვე თქვენს მეუღლეს შეაქციეთ ზურგი. Ai ეს არის, გესმით? Ai ეს მომენტებია. Ეხლა ეს პიროვნება უკვე რაღაცნაირად ჩრდილში ჩანს მომავალში. Და ისევ უბრუნდებით მეუღლეს. Მოდით ნახოთ, რისი მოტანა შეუძლია ამ პიროვნებას და მეუღლეს თქვენთვის. Ამ პიროვნებას ის მოტანა შეუძლია. Ეს არის შეუმდგარი პიროვნება, აი ეს, საყვარელი სტატუსით. Ავა მეუღლე. მეუღლე შვიდიანის მონეტები ჩანს. შვიდიანის მონეტები ეს არის, რისი პერსპექტივა იცით?
მოლოდინის პერსპექტივა, მოლოდინი რომ თქვენ იქნებით კარგად ისევ, როგორც თავიდან დაიწყო ყველაფერი. აბა ნახოთ თქვენი მომავალი, თქვენი და თქვენი მეუღლის. Რაც მოხდა თქვენ შორის, ის ბარდება წარსულს. Ძალიან კარგი. Და ნახოთ თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს, თქვენ ხედავთ, როგორ წამოხვედით ჯვრის დამა. Scuze, ce urmează, dacă te crezi, am acoperit o cursă mama cât și când mă tocui poli. Ai es mama cât și gesmit. Kiro curara, i-a cocut nou pe picul la peri magram. Sac mi sac mezi romit ke buda, ubraut es cât ke buda gesmit. Cât ke buda. Es ar pierde buda tu când dau jachet bas. Es i-a da i-a. Ai zet naired. Răcire bat tu când dat tu când meugli surtir tu bas credas ai aset. Uzis cu ertrebi. Energia mchneuba. Dat cu un armoid kinet, aghat kebat cu un joris muhti, romelit, sragaca periodi, iho, zalenisi, da sust evolida, amisgamo, muhta, israc muhta, rot cu un gaihede, tsuama magazisken. Ai es informația, tamo vida ce mu karkepo, karditan, ai am ubralo pokeris karditan. Homgeune bodit sa interesuar metki. Ori informația, octavisi, dat arosi, mimigors. Ეს კარტი, ჩაულებრივი კარტი, ძალიან მიყვარს. Რა შეეხება ბედნიერი არკანების პროგრამას, მე შემიძლია ეს ამოვიღო თქვენთვის. ეს არა, ეს არა, ისიც ამით სად არის ის. ხო, ეს. Აი ნახეთ, თქვენ და თქვენი მეუღლე. Tamicere, tu mi-ai spus că nu ești rom, dau vrunde, tu când s-o ceas, mi-ai spus că ești acvarelim, mama, ca ți-i când imazi met, vermoc, se-mi dat rasat gazele, dat, i o să acvarelim de morcea. Ai nahet. Tu când tu ești. Suc vertheb și am ohoidit, tu când i meuhle, dat uzis vertheb-i. Ard genili muhti, tu când șoris. Urtier tobași, mizituluba. Uite, hora să-ți sau prop. Ცოლკრული მიზიდულობა. Აქამდე ხო იყო რაღაცა ისეთი უყურადღებობა და უშოთ ინტერესი აღარ იყო, მუხტი აღარ იყო. Ეხლა უკვე ჩნდება და აი ეს მუხტი დაახლოებით სადღაც რამდენიმე თვეში გამოჩნდება უკვე, იმიტომ რომ მოდით ახლა რეზიუმეს სახით რაღაცა პერიოდი იქნება ამ თქვენი მეგობარი მამაკაცის ავადმყოფობა, რაც პირიქით შეუწყობს ხელს თქვენს დაახლოებას თქვენს მეუღლესთან. Ამასობაში თქვენი მეგობარი მამაკაცი ასე ვთქვათ, რაღაცა ზღაპარივითა კი არის, მაგრამ ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენი მეგობარი მამაკაცი, სანამ უნდება თავის ჯანმრთელობის აღდგენას, თქვენ უახლოვდებით უფრო თქვენს მეუღლეს. აი ესეთი ინფორმაცია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, ვიზედაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია. ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია. Და ვისაც სურს, ვისაც სურს გულით რომ მართლაც ესე იყოს. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. Ყველანაირ სიტუაციაში, ყველა საქმესთან დაკავშირებით. Როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გვაძლევს რჩევებს. Თუმცა ამ ყველაფერზე პასუხები ისევ ჩვენშივეა. ჩვენს ქვეცნობირშია დალექილი. Და უბრალოდ არ გვეხმარება, რომ ჩვენ ამ ქვეცნობირიდან ამოვატივტივოთ ზედაპირზე აი ეს პასუხები. აი ეს არის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Mă mulțumesc pentru vizionare!